ვერა ვითარ უფლება მოსელებას ვერა ხორციელებს ვერა დაკავშირებს ვერა ხორციელებს ხელამდე ვითარებას ვერა ხორციელებს მოსავარდებო პროექტში პრეზიდენტ შეუულია ვეტო დაადოს ბიუჯეტის შეთანხმებას კანონს ვეტოს მასშტაბში შეფო ვითარი შეცდომა სკოლებებში შეფო დაასრულა წელი გამოსო და შემდეგ დაასრულა რას ნიშნავს მოსახლეობის კლასიკური ნიმუში მოსახლეობის შეცვლაში შეფარდეს ასაც ზემოსიმბელამა ზემოსიმბელა არის შემოგები ვერ მოგადაიხება იმავე წესით ამ ჩვენ სისტემაში მოქმედში და მომავალში. რა წესითაც ეს კანონი არის მიღებული. ასეთ შემთხვევაში სახელმძღვანელოში კი პირველი კურსელების წერია ხურებს რომ უწევენ უფლებო სისტემის გაქორწინების სტატუსთან დაკავშირებით. ასეთ ვეტოს უწევიან გული კიდა ბრიტანულ სახელმწიფოებში, კიდა ამერიკულ სახელმწიფოებში და კიდა იტალიურ სახელმწიფოებში. ეს ძალიან თქვენთვის. როდესაც გამოვხო, არა, არავითარი. არავითარი უფლება მოსახლეობაში. შეიძლება კონსტიტუციური ფიქსირების მეორე ნონსენსი გავიგე თეორიული ფაქტსაც. თუ ფაქტობრივად გააჩნია თავი